მოგესალმებით ძურფასო ხალბატონებო და ბატონებო. როგორც თქვენ უკვე მიხვდით, ეს არის კახა, მე ვარ გოჩა და ეს არის რუბრიკა კილერ კარაოკე. ჩვენ ვიმყოფებით უმშვენიერეს და ულამაზეს მთაწმინდის პარკში. სალამ დოკურს და ნოდი გადაშვილი მივესალმოთ. ხალბატონებო ბატონებო, თავი წეს ამ პონტის არის რომ არ უნდა გააჩეროთ სიმღერა რაც არ უნდა მოხდეს. რა მინდა იმას გავაკეთე. რაც არ უნდა მოხდეს სიმღერას შევეცდებით არის შევეცდებით. Мы хвана